Паста ბოსტნეული დიდი ალური კერძია მათთვის, ვისაც გემრიელი, ნოყიერი და ამავდროულად სასარგებლო საჭმელი იზიდავს. Მის მოსამზადებლად დაგჭირდებათ: 200 გრამი სამარხო სპაგეტი, 80 გრამი ფერადი ბულგარული წიწაკა, 70 გრამი ყაბაყი, 2 საშუალო ზომის პომიდორი, 1 ან 2 კბილი ნიორი, 1 ცალი წითელი წიწაკა, ზეთი, დაღირღილი წიწაკა, მარილი. პირველ რიგში ადუღებულ წყალში ჩავყაროთ მარილი და მასში დაახლოებით 8 წუთის განმავლობაში ვხარშოთ პასტა სპაგეტი. პარალელურად მოვამზადოთ სოუსი. ამისათვის დავჭრათ ბოსტნეული. გახურებულ ტაფაზე დავასხათ ზეთი და ჩავყაროთ შიგნით დაჭრილი ნიორი. დავამატოთ მსხვილად დაჭრილი პომიდორი და ცოტა რომ მოიშუშება ჩავალაგოთ თხელნაჭრებად დაჭრილი ფერადი ბულგარული წიწაკა. შევაზავთ დაღერღილი წიწაკითა და მარილით და მომზადება ყაბაყის დამატებამდე ვაცადოთ, რადგან მას ამისთვის სულ 2 ან 3 წუთი დასჭირდება. როდესაც ბულგარული მზად იქნება, დავამატოთ ყაბაყი. ტაფაშივე გადავიტანოთ პასტა და კარგად გადავურიოთ. სასურველია კერძი სუფრაზე ბოსტნეულთან ერთად მივიტანოთ. პასტა ბოსტნეულით მზად არის. გემრიელად მიირთვით.